უკომარკი რეგული ადამიანი, რომელიც მეორე ცდილობდა ხმის მიცემას და ეს ადამიანი ცნობილია როგორც ოცნების აქტივისტი. საინფორმაციო ადგილობრივი სააგენტო სამხრეთის კარიბჭე წერს ის რაც ხდებოდა არჩევნების წინა დღეს. ეს არის სწორედაც რომ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. ანუ აქტივისტების მიერ რაღაცა მონაცემების აგროვება და პარალელურად საუბარი იმაზე რომ თითქოს და გამგეობიდან არიან, მაგრამ ამავე დროს იმის გარკვევის მცდელობა ვინ ვისაძლევს ხმას, ეს დაახლოებით ის არის პრაქტიკაში, რაზეც ჩვენ გვედავდნენ ხოლმე და რის ასე ვთქვათ გამოც საქმეებს აღძრავენ და ამ დროს აკეთებენ თვითონ.